ყველა პარტი მარიქნებოდეს ბრალდებული თუ მსჯავრდებული, რომლებსაც აქვთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება გამოიკითხა, დაახლოებით 1700 კაცი და ამ 1700 კაციდან დაახლოებით 200 ადამიანმა გამოთქვა სურვილი, ყველა ეს 200-ვე მიიღებს მონაწილეობას. საარჩევნო მასალები არის გამოკრული ყველა იმ კანდიდატის, ვინც მოიტანა, ვინც არ მოიტანა, ჩვენ გავაფრთხილეთ და ეხლა ძალად ვერ მოვატანებ, ბუნებრივია, თუმცა არის ერთი სპეციფიკური კანდიდატი, რომლის საარჩევნო პლაკატებს სპეციალური დაცვა სჭირდება, რომ პატიმრებმა არ ჩამოხიონ და არ გააფუჭონ ოფიცრებით განან და მუდმივად იცავენ, რამდენიმე ოფიცერი იცავს, რომ პატიმრებმა არ დააზიანონ ან სხვა რაღაცა ტიპის ქმედებები არ ჩაედინონ ამ ადამიანის პლაკატების მიმართ.